ხალხო, ცოტა ბრუტალური და სენსიტიური კადრებია, ამიტომ ბალღები და ქალები მააშორეთ ტელეეკრანებს რა. აი ეგრე დამო 1.0 მეთქი თუ რქუთხარი და ეგრევე წავაჩოქე რა, წავაჩოქე ილოცე, მიდი შენი დედა კი ვატირე, შენი მეთქი და მეორე კაციც მიუყოლე ეგრევე რა. მარტო ხო არ იქნები ცოტო ხარ მეთქი. და ესენი რაღაი დარბოდნენ AI ხარ თუ ჰაი ჰუი რა ჩემი ფეხები ვიცი მე და დაუწყეს როლა. დედა მოვაგე კიდე ვიწვრი მაგარ ხოთზე ვარ, კაროჩე რა, მოკლედ ბიზონის წვიებს ეგრევე თავ პირში ვარტყავ რა, თავ პირში ვარტყავ ჩეთერივით ვიზვრი მაგი დედაც ვატირე, აი ეგ და გამოხტა ვიღაცა. გამოხტა წავკუზე, მეთქი მოდით აქა მეთქი ბალღო და ეგ დავიწყე ლუთაობა და იმან ერთით ერთიო, აგე პირველი რო დავნოკე. მერე თავისიანი მოვიდა და ამხანჯლა რაღაც იქსუიტი ეცვა ახალი. არქი მეთქი ბალღო ხო ეგრე გინდათა მეთქი არა თქვენ მოგიტყ შავ ჯიგარსა მეთქი და აი ეგ მოხდა რაც მოხდა იქ ვინიდანო მკილი მყავს აქ ბაბია ეგ გამოუვარდე მაგარი კაცივი და იქ ერგე მეთქი ბალღო აქედა და ეს ამათ რაღა უნდოდა დედა მოვა გარაჟეს და როგორ მოვიწოდე რა როგორ მოვიწოდე ორივე კავიანი ვითა ჩამოვყარე აქ კიდე დედა მოვა იქ კიდე ის კაცი იყო ხო მართლა აგე იქსუიტიანი ყველაფერზე ქილმესი ჯირვა და გამოიდა გზაზე და აი ეხლა დაგაჯდა სიკვდილი ბუზი მეთქი და ამ რაღა გააკეთა ჩემიანმა, ეგრე ფეხები აშვენა ბაგიდე ეჯახა და კინაღამ ეგეც მოვკალი იგრემ ხო და გადაკეტილი. აი მან კიდე ბოლო კაცი რომ ამიკლა, ბოლო კაცი და აი თურქი. ეგრევე წავაჩოქე მაგი დედას ვატირე, აქ ერთი ბოტიქილიც მივითვალე. მივითვალე და დედა მოვა ეს წელი ჩემია მეთქი, ჩემთან პირობა მივეცი რომ იგრე არ გავალ აქედან რომ ვინერ არ დაეწეროს მეთქი და მოუნდა სპორტკარით გაქცევა იმ ვიღაცას კიდე. ეგრევე წაუსვი მაღაზიაზე და აგო გაუსურდი გული პირზე და ავაყინავე ბოლო კაციც. მადლობა ნახვამდის.